ყოველ სეზონზე რაღაცა ფასები ყოველთვის მატულობს. აი მწვანილი რაღაც რამოდენიმე ღერი ღირს 1 ლარი, რომ ერთ სადილზე რო გეყოფა. ასეთი რამე არ ყოფილა ნამდვილად. ძალიან აბსოლუტურად ყველაფერზე ოღონდ. რა ვიცი, რაღაცა კაპიკები მოგვიმატეს პენსიონერებს და ორმაგი და სამაგი ფასებია ყველაფერზე. ნამდვილად აისახა ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანებზე, მით უმეტეს პენსიონერებზე. 300 ლარი პენსია ერთ დღეს შეგიძლია ბაზარში დახარჯო და 2-3 დღე სახლში მშიერი იჯდე. გეყოფათ? მუშაობ კიდევაც, თორე პენსია არ მეყოფოდა ნაღმად. პენსია მარტო წამლებზე თუ ყოფნის ეგ. ადამიანი ელემენტარულად როცა მოდის რაღაცა 200 ლარის ფარგლებში გამოდის 2-20 თეთრიანი პარკით რა, რო ვთქვათ და არაფერი არ არის და ელემენტარულად ნებისმიერი ყოველდღიური როგორ არის, იცი, მაცივარი რო გააგო დღევანდელი ის რომ მიიტანო, ხო, მეორე დღეც რო გამოაგო კარები არაფერი არ არის. ფაქტიურად ყოველდღიურ დღევანდელ დღით ვცხოვრობთ რა და ვარსებობთ, ეგ არის.